მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩონჩხიტო და გიბრუნდებით თამაშით სახელად Survive the Apocalypse. ბლუეზისთან ერთად ვართ და მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ბლუეზი. დღეს გიბრუნდებით შემდეგი ვიდეოთი Survive the Apocalypse. მაგარი თამაში არის, ვითამაშეთ უკვე, თამაშევიდეთ. დიახ. აი ნახეთ ორი დღე გვაქვს აი აქ გაძლებული. რაღაც კლასებიც არის ამ თამაში. ნუ დიდად არაფერი, უბრალოდ ვნახეთ მეგობრებო, თუ როგორი თამაში იყო, ღირდა თუ არა გადასაღებად. ეხლა შევალთ და დავიწყოთ თამაში. იმაში გავარკვიეთ, რომ უბრალოდ აი ეს ნახეთ როგორი თამაშია. 99 ღამე ტყეში რო არის, აი მაგის ნაირია, მაგრამ ეს ჩემი აზრით უკეთესი. რა სიტყვის? ხო, ეს ჯობია ბევრად. ბევრად ჯობია, ხო. მოდი, მოდი, დაიცადე, მოვაგროვებ, ახლა მოვაგროვებ. ცხოველი შეაგროვე და მატორი უნდა იმას ვნათ. ავანთოთ რა. 99 მეტალები დაგვჭ. ეს რა არის? ტვიები. იარაღის ტვიები. წავედით, წავედით, წავედით. მიდი და მოვალ. ვა, ზომბების ხმა ისმის. მაპი გადიდე. აჰა. დავკრაფტოთ ეს. ერთი აქ რა ხდება? ბანდაჟი საჭმელი ავიღოთ. როგორც გავარკვიე მეგობრებო, აი ეს ჩაქუჩი არის. კედლებს რო დავკრაფტავთ, შემდგომ, ანუ რო შემოგვიტევენ ზომბები, მაგის გასაკეთებლად, ღამე ხო, ღამე გვიტევენ და თანათან ძნელდება ეს თამაში. ჯერ ადვილი არის პირველ დღეზე. რას ფიქრობ, ბლუეზი, გადავრჩებით 50 დღე? არ ვიცი. მგონი დიდი დრო ეს თამაში მაგდე ხანი ხო არა გვაქვს ნათამაშები და ჯერ კარგად არა გვაქვს გარკვეული. აქ რა დანგრეული შენობა არის, აბა მოდი. ეს ის არის? ჩავყარო აქ. ეს ცოტა ხმა მაღალზე ისმის აი ამ მატორის ხმა. აი ტყვიები არა უშავს. ტყვიები ყრია? ო, ეს რა სწრაფი ზომბია, ერთი უყურე. მაგრამ დაბალი HP ქონდა. მოდი მეგობრებო, ეხლა დანა მაქვს და რითი კვლავ, აბა გავტესტოთ დანა ესე. გავაძლიეროთ. ოპა, რა სწრაფია. რამე იარაღი გვჭირდება. რადგან სკრაპ მეტალები ავიღოთ. და რადგან პირველი ვიდეო ამ თამაშზე ცოტა პატარა ბაზა გავაკეთებთ. ცოტა პატარა ბაზას გავაკეთებთ უფრო სწორად. ოპა, ბიჭო, პისტოლეტი ვიშოვე. კაია, კაია. ეს მოლოტოვი კიდე რას ამბ აქ რეები არის. წავიღოთ ეს ფუელიც. რატო ვერ ავიღე? კაროჩე ერთ წუთში ღამდება და მოვალ რა. ღამეტენა უკვე ბარემ წამოვალ. ვაიმე! მოდი იარაღი გავტესტოთ. ოპა. მგონი დღეთა დღე უფრო ძლიერდებიან ეს ზომბები თუ ესეთები რჩებიან, ანუ ვერ გავიგე. მოდი თქვენი. ეს არმორი აქვს ამას, გადი დამანებე თავი. წავიღოთ და მოვდივარ სახლში. ძალიან შორს წამოვედი. ეს რა არის? საჭმელი წავიღოთ. ეს ვიდეო უეჭველი მეგობრებო, დასალაიქებელია. და ასევე არხიც გამოიწერეთ. დიახ, დიახ. აბა მეგობრებო, მოვერევით ამას. ვცადოთ. ოპა. ბიჭო, მე სახლში დავბრუნდი. ეს რა ღობეები გაიკეთებია, ე რა მაგარია. ცოტა პატარა ბაზა ავაშენოთ დღეს, რადგან პირველი ვიდეოა და ის არის. პირველად თუ მოგეწონებათ მეგობრებო, კიდე გადავიღებთ. და შემდეგში ბევრი გვაქვს ჯერ ასაკადში ამ თამაში. საერთოდ ის არის. ანუ უბრალოდ შემოვედით, ვნახეთ როგორი თამაში იყო, ან ღირდა საერთოდ გადასაღებად თუ არა და უბრალოდ გავედით. ეხლა კიდე ვიღებთ. ბიჭო, საჭმელს აი კუთხეში დავალაგებ. სადა ხარ ე? ღამდება, მალე მოდი. და ეს რეები მიწევს, მოლოტოვი, პისტოლეტი. მომიდი, ბანდაჟს ერთ დავაგდებ აქ. არა, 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 არა. დაიცადე. დანა მაქვს პისტოლეტი. ეს რა არის, აბა უყუროთ. მოდი ან. აი დავსკიბოთ, რადგან შორსა ვარ სახლიდან. ცოტა მოდიან. პირველი ის არის წავე. ეს ქროსბოუ ჯობია თუ დანა ნეტა. ქროსბოუ თუ ქროუბარი? იარაღზე ერთი ტყვია მაქვს. კროუბარი, კროუბარი. აბა, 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 გავიქცეთ, გავიქცეთ. საითა ხარ? სახლიდან რავი, არც ისე შორს, აი. ბიჭო, მერე მაპი დავქრათ და რაღაცეები. ო, მოხვედი. აი, მოვიდი, ერთი ვაჭამოთ, ერთი ქვია. მოდი აქ. დავდგათ აი ამას. აი აქ დავყაროთ ის საჭმელები და რაღაცეები, მოდი აქ. აჰა, აჰა, უხედავ. კუთხეში. ეხლა ეს კროუბარი სად დავაგდო? არ მჭირდება. მოლოტოვი გქონდეს მაინც. ბიჭო, ბიტა აღარ მინდა ე და ეგ უნდა გადავაგდო რა. პირველი დავიყენოთ კროუბარი, დანა იყოს მეორე, იარაღი მესამეზე დავაყენოთ. აა მეოთხე არის ესა. მოლოტოვი მეხუთე და ე, ნახე, ის მოვიდა. აა. აა, რაც რეიდერი როა იქა 99. ხო, რაც უფრო მეტი ქილი გაქვს, უფრო კაია. 18 კილი მაქვს მე. აქედან ყველაფერი გვაქვს, ეხლა არ გვინდა. წავედი აი ამ ტრეიდერს ესე შემოვიმას ავქნათ, რომ აქ რომ მოვა ხოლმე, რომ მაინც შიგნით იყოს, მეგობრებო. არ გაგვირთვებდეს. აა, სკრაპ მეტალის რაღაცაა ეს. არა. ფლეშბენგი არის ამ თამაშში, ბიჭო. და მაგარი. აი ამ. საჭმელი წავიღოთ. აუ, ბიჭო, ერთი სამი ან ოთხი სკრაპ მეტალი. გრენეიდი? გრენეიდი ვიშოვე კიდე. კაია, კაია, რას ამ მოდით თქვენი. ვა, ეს რა სტრაფი, აბა დავტესოთ კროუბარი. ო, კროუბარს დიდი დიმეიჯი აქვს. წავიღოთ, წავიღოთ ეხლა ბაზა კარგად გავაკეთოთ. ლამაზად. აჰა, ზუსტად გვეყოფა წესით, მეგობრებო. მგონი? ბიჭო, რესტოკდება ეს რაღაცეები დღე რო გავა. წინაზე არ იყო იქ არაფერი, უკვე გავლუთე და ხელახლა რაღაცეები დარესტოკდა. ამ მაღლიდან ვერ გახედებთ მეგობრებო, ამიტომ ესე შემოვარტყათ კრუგი. აი ესეთი ბაზა არის, აქ მაინც ტრეიდერთან. ვა, ეს რო ციხეა აქ თუ აა ციხე კი არა. მოედანია კალათბურთის. ისოსებში. ნეტა უფრო კაი ჩანთას ვერ ავიღებ? არ ვიცი. ეს არ ტყვი პისტოლა მოპა, კარგია, 24 ტყვია მაქვს. პისტოლეტზე დაერქათ. აა ეს შოტგანის ტყვიები იქნება. მოდით დავტესტოთ. იმენა მაგარი არის. რას ფიქრობ, ნეტა რომ მოვკვდებით გაცოცხლება შეგვიძლია ერთმანეთის? აა თავში უნდა გავარტყო, არ ვიცი რა. ორი ეგრე დიმეჯი არა აქვთ. რა არის ეს? გახსენიო, რაღაცა კრეიტი ვიპოვე. კაია. პისტოლეტი გადმოვიღოთ. ვა, ხშინი რა სწრაფია ეს. ვახ, კაცო. ეხლა დავკრაფტოთ ესენი. აა ეხლა ამას სახე გავახილოთ, იარაღი არ მოქმედებს. აი დიდი ის კი აქვს სიცოცხლე და. ბიჭო, ღამდებაო? დაიცა ის კრეიტი უნდა გავხსნა უეჭველი. მოვალ, მოვალ. სად იყო კრეიტი? ე? აბა მეორე ავი არაფერი არ ჩანს. დაიწყება. უნდა წამოვიდე. ეს რა არის? დაიცე წავიდეთ ვნახოთ. აა აქედან მოდიან? აი, მოდით. ბიჭო, რამდენი ზომბები არიან, ე? ეხლა ჩნდებიან. ვაიმე შევიაროთ აქ, მალე მივიმალოთ ცოტა. ო, კაია, ვერ შემოდის. ერთი შემოვიდა, არ გვინდოდა ესა. ახ, შენი ტყვიები აღარა მაქვს. რა ფანჯრებიდან შემომივარდე მე? ბიჭო, ღამე რამდენი ზომბია? რაო? ზომბები ვიღაცა მოკლა, ე? მგონი მზე რო ამოვიდა. მზე რო ამოვიდა დაიხოცნენ. მეგობრებო, კი, მზე რო უფრო ძლიერები არიან. მზე რო ამოვიდა დაიხოცნენ, კი. ო. ხო რა. ვიდეოში ნახავ მერე ვინ დახოცა. ვინ დახოცა, შენ დახოცე? აჰა, წავიფინე წიღქვეშ. ხო, მე ხო არ ვიცოდი კიდე. აი, რეები მოვიტანე, ეხლა ვნახოთ. ვა, რამდენი კრეითებია, ნახე? გრენეიდი და ფლეშლაითი დავაგდოთ აქ, ბანდაჟი ამდენი არ მინდა. აბა ბლუ ეს როგორ მოგწონს ბაზა? მაგარია ძალიან. აუ, აი ერთი კარია ხო მარტო? ხო. ხო. პისტოლეტი, დანა, კროსბოუ მიჭირავს, კარგია. წავედი რა მე ისევ სალუთავად. ა ნახე, მოღნიშნა შეგიძლია. რითი? ანუ პროსტა მაპს გახსნი და დააჭერ რა. ვა, რა მაგარია. სად არის? კრეიტი. დაგვსკამე ეს. ესენი ავიღოთ და აი აქ არის. მედიუმ, ოხ შენი. ისე დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო, იცით ეს თამაში, ან რამდენი დღე გაქვთ უბრალოდ გაძლებული? ხო, მაგარი თამაში არის ძალიან. მე ეგრევე როგორც კი შემოვედი, რომ მაგალითად ძალიან მომეწონა. დიდი სიამოვნებით ვიდეოს გარეთაც ვითამაშებ. ბიჭო, რაღაც არმორი ავიღე, კრეიტი გავხსენი და რაღაც არმორი მაქვს. ვაიმე, ვაიმე! ეს რა არის? აა. რა მედალი არის? რაიფლი ვიპოვე. ვა, რაიფლი მაგარია. დავაი, აბა ნახე. ოხ, შენი რამდენი მოდიან ეს? მე კიდე შოტგანი ვიპოვე, ბიჭო და უზი. მოდი თქვენი. ეხლა უნდა გადავატარო უზი. ბიჭო, უზი რა მაგარია. აე. მოდი თქვენი. აუ, რა მაგარი ანიმაციები აქვს ბიჭო ამ სროლაზე. ვაიმე, ვაიმე. აა, მოდი. ბიჭო, შოტგანი რა ოპია? პისტოლეტის ტყვიები კარგია. საითა ხარ, ჯონჩხიტო? აი აქ შენ სადა ხარ დაიცე და ო, აქ რა ხდება? უხ შენი რაღაცეებს მესვრიან. ძალიან ოპი იარაღია შოტგანი ბიჭო და უზი ხო რა ვაფშე. მოვდივარ, მოვდივარ. კაი, ეს პისტოლეტი, გინდა მოგცე პისტოლეტი, აღარ მჭირდება, რა ვიცი. რავი, არ მინდა. აა, მომდევენ. მაფურთხებენ. <laughs> წავედი მე ბაზაზე. კარი საით იყო, კარი საით იყო, ჩემი ყველაფერი ერთ და იგივე, ხო? აი, აი, აი. აჩვენებს. აი всё. კაი, რომ მოხვალ გახსენი კარი და შემოდი. ვალრო. არა, არა, ნახეთ რამდენი მომდეს. ეხლა რაც არ მჭირდება. აი ეს ბანდაჟები გადავყაროთ. ესეც, ესეც, ესეც ტყუილად მიჭირავს მეც. მოდი ეს დანაც რაც მინდა ტყუილად მაქვს და პისტოლეტიც დავაგდოთ სადმე აი. ეხლა მე მაქვს, მოდი პირველი დავიყენოთ. პირველი ბექპექი მაქვს. მეორე ჩქარა შეხედე. რა რა არის? ვახ თქვენი ბიჭო, შოტგანი ნახე რა მაგარია. ერთი ტყვიით ვაქრობ ყველას. შეაკეთე ღობე. უზი უნდა ნახო ბიჭო. ამას შეხედე. უზი და შოტგანი დავითირე რაღაცა განსტორი ვიპოვე რა. წავედი, წავედი, დასავლეთ სახლში რამე მოვიტანო. ბანდაჟებიც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. აბა ეს რა არის? აა რაღაც დავკრაფტე. კარგია. ეს სად იყურება? არა, იქით არ უნდა დამედგა. რეპაი რაღაცა შესაკეთებელთან მივედი, ე? მგონი ელექტროობას შევაკეთებ ეხლა დაიცა შევიარო, ამათ ამოვხოცავ. მოდი მაინც ახალი ნაპოვნი თამაშია და არ გვინდა ძალ-ძალკე სიარული. ერთად ვიაროთ. დუმბელი მოდი აქა. ვა, აქ რეიბი ხდება ჩემი საჭმელი შევჯამოთ. ამოვჟლიტე ყველა. ჩემთანა ხარ? ხო, მოდი. კაროჩე ვაკეთებ, ეგე 10 წამი სჭირდება. ვაკეთებ. ოპა, შეიძლება ელექტროობა მოვიდეს ამ ქალაქში, სადაც ვართ ეხლა. Repeat for plus, მულტიპლეიერი მოგვიმატა. დღეები მალე რო გავიდეს. წამო, წამო. პისტოლეტ ტყვიები რაც მინდოდა. ეს გავხსნათ. სად მივდივართ ჯერ? რა უნდა გახსნა? აა, ეგაა, ხო. ბატა ძალიან შორს. ა მომეცი ესა შოტგანის ტყვიები არის. უხ თქვენი. ავაცილე. ამოვჟლიტავ ამათ მაინც. ეს კიდები რო ითვლი რაღაცას გვაძლევს, მერე ის რომ მოდის ის კაცი. ბანდაჟები წავიღოთ. საჭიროა. ეს რა შენობა არის, აბა შევიაროთ ერთი. აუ, უზის ტყვიები ბევრი მინდა რა. კი მაქვს, მაგრამ მალე ამომელევა. ეს რა არის? ლონგ რისი ტყვიებია? აი დავახვიეთ აქ. ეს რაღა პისტოლეტის ტყვიები. აა, პისტოლეტის ტყვიები მიდის უზიზე. და კაია. აქ რა არის? მასკა ვიშოვე და მგონი აქ აღარ ვკვდები. აა, ის რაღაც არენა როა, მწვანე არენა. ხო. აი ეს. მაგრამ სად იშოვე? არ ვიცი იქ ეგდო. მაგრამ ეგ რა გინდა, რაღაცა ზომბი იყო გაზებით სავსე და რომ უკალი გასკდა. ბიჭო, ღამდება, წამო სახლში, რას ვაკეთებ? აქ სად წამოვედი? არა, არა. წავედი სახლში. ვახ, შენ. მოდი აქ, აბა. დაიგრე. წავედი. წამო, წამო მალე. ბაზა არ დაგვინგრიონ იმ ნაგლებმა. ბლუზეს შეგიძლია რომ გადაახტე მგონი დაიცადე? არა, არა, არანაირად. წეღან გამემართლა და გადავახტე, აჰა, გადმოვახტე. აა, ეს აბა მოვიდნენ, ეხლა უზი უნდა გავტესტო, ე. დაიცა ბევრნი მოვიდნენ. არა, არა, დაანგრევენ. ერთი რამე დავქრაფტო მე არაფერს რო არ ავქრაფტავ ხოლმე. ეს ორი გვეყოფა. აბა როგორ დავდგათ? ეცა მანდ არ გვინდა. ეგე მოვიდა ეს რაღაც ბელთრეიდერი. აა, რეები ავიღოთ, გრენეიდები, მოლოტოვები ავიღოთ. რავი, არ მჭირდება არც ერთი. რაო, The Blood Moon will rise tonight. დღეს რაღაცა ხდება ღამე. ეს რა გადავაგდე? არა, პისტოლეტი აიღე აი. არ მინდა პისტოლეტი. გრენეიდი გადავაგდო. თუ შენ თავს ეუბნები. ჩემ თავს ეუბნები. აი ეხლა წავალ რაღაცეებს მოვიტან სახლში. ბატ, რიფლე, ბანდაჟი. პაუზის ტყვიები. მოდი, ბანდაჟებს აქ დავყრი. ხო, მან დავყრი. ეს დანა არ მჭირდება. ტყვიები ავიღოთ ისევ ბიჭო. პისტოლ დებილობა, ჰამერი. მოდი აქ. ჰამერი ბაზაზე გვჭირდება ხოლმე, ამიტომ აი აქეთ დავაგდებ. ვერ ვაგდებ? აა, ვერ ვაგდებ. ნაიფი, ბატა, აჰა, ყველაფერი არის. ეგე ბიჭო, ეს რაღაცა არმორი რო აქვს ზომბებს, ხო იცი? ხო. რო შემოგიტევენ მაშინ ეს რო იარაღი, რო დეფენსზე გახსნილი აქვთ რა. კაი. ვახ, რა გავაკეთე? ავიღოთ იარაღები, იარაღები მეთქი ტყვიები. ესენი გავხსნათ კი და უფრო სწორედ ავიღოთ. იმ მწვანე არენაზე როგორ გავიდე? ეგ მასკა სად ვიშოვო ეხლა? იქით არის გაგრძელება ამ ამბის. დამელოდე შენსკენ მოვდივარ და ერთად წავიდეთ, მაინც ახალი თამაში რო არის და არ ვიცით რაღაცა უცებ რამე არ მოგვკლას. აი ეს ავიღოთ შევჭამოთ, ეს რა არის? რაღაცა ვიპოვე. არა ის რა? არის? აა, სო, კაი. ეს რა გდია, აბა ერთი ვნახოთ. გრენეიდია. აა, მე მასკა ავიღე, ოპა. ეხლა შევამიტიოთ და ვაჭამოთ შოტგანი აი ეგრე. მე წავედი, მასკა ვიშოვე. მორბი ვარ შენსკენ. ბიჭო, ის რამხელა ზომბია, რას ამბობ? ეცა ესენი მოხსნა. აბა მოდი. აჰა. რა მოვიდა ე? ბიჭო, აფეთქდა, ჩემი მე კიდე ზედ დავახტი. მასკდა მეთქი ზომბი. ერთი უყურე. ვა, აქეთ რა მაგარი ზომბები არიან. აი აღარ წამოვეგოთ მაგას, აფეთქდეს ცალკე. აქ რა არის? რაღაც შესაძვამია თუ? აბა ავიდეთ. ე, კრეიტი. კრეიტი? ტყვიები, კაია. ვაიმე დღეს რაღაცა ევენთი არის. შეხედე. სისხლიანი მთვარე, წამო. მალე სახლში. ეზი. ა? ჩესტი გავხსნათ. AK-47 დამიგდო. ე, არა არა. AK-47. დაიცა კაცო. ოპა, ეს კროსბოუ გადავაგდოთ, აღარ მინდა. მე მინდა და ბატა გადავაგდოთ. წამო, წამო მალე. აბა გავტესტო. ორ დარტყმაში კლავს რა, კაროჩე, ბიჭო, რამდენი არიან? წადი, წადი, პირდაპირ გაიქეცი. ემო აი მედი მედუ წინი უნდა. აა, ეგ არის გადავახტი, კარგია. თუ აქედან მოდიან, მაშინ აი აქ დავდე. რა? აი აქ. ნახე როგორ შევიარაღდი იმენა. მასკა არმორი რა. რა ხდება? ბიჭო, რამდენი არის? ეხლა უზის უყურე. ვახ, ტყვიები აღარ მაქვს. არა, ამხელა დიმეჯი აქვს. მოდიან. ვა. რასამ, რამდენი არის გაძნე და. ემოები აღარ არა. ტყვიები აღარა მაქვს უზიზე. არა, არც ამაზე აღარ. მოვდივარ, მოვდივარ, შოტგანი ძალიან ბევრი ტყვია მაქვს. ე! არა. ზომბის გული დააგდო. კაი. წამო აბა ერთი. რამე დავკრაფტოთ, ე? კრაფტინგ ბენჩს ვაძლიერებ რა, კაროჩე. ხო, ეგ უნდა მეთქვა მეც. ეს რა მაგარია, ე რაღაც გადასახედი. არა, ვერ ავკრაფტ რამე და. კაი, წავედი გათენა რა. უზიზე ტყვიები აღარა მაქვს, მაგრამ შოტგანზე ბლო აუ, როგორ გავიგო რომელი ტყვიები უნდა აკაემს? აზზე არა ვარ, რავი. შეიძლება პისტოლეტის ტყვიებით წავიდეს. რა ვიცი, ყველა ტყვიებს სადაც შემხვდება ავიღებ და რა ვიცი. ე, ეს რა არის? ბეარ ტრაპ, ეს რა თმინა. კაი, მქონია ეს რამე სახლში დავდებ. ა, მედიუმები უნდა, ანუ, მივხვდი, აი აქ დაბლაც წერია თურმე. შოტგანის ტყვიები, კარგია. აბა ეს რისი ტყვიებია? Long ammo, long ammo იქნება, რაზე ავიღე. Long ammo მოძებნე და ეგ არის აქ. არა, მედიუმები უნდა, მედიუმები, ლონგები არა. მედიუმი? ბიჭო, რაღაცა გამქრალი ზომბი იყო, ეს რა არის თო? ის დავინახე. მედიუმ ამო, აი აქ არის ჩემთან, მოდი. ორი ცალი თან, თუ არა? არა, არა, ეს შოტგანის ტყვიები ავიღოთ. მოდი აიღე. Thanks. აი წავედი შორს რა, წინაზე ვერ მოვასწარი. ისედაც. ბიჭო, საწოლებს რო არ კრაფტავთ, დრო არ გადის კარგად. რას არ ვკრაფტავთ? საწოლებს. აა, დავკრაფტე მერე. აბა სკრაპ მეტალები დაგვეხარჯა და. ბიჭო, ეს რა განსხვავებული ზომბია, რამხელა არის? ე, ე! აი! რამ ხეთქა? აქ მაღლა რამე ხდება? ლონგ ემოები ავიღოთ, მედიუმ ემოებიც ავიღოთ, მაგრამ ეს ლონგ ემოები ბიჭო, აქ რა ტიპის ზომბები? აა, რიფლესია ლონგები, ბიჭო. ამ იმას რა ქვია, ამ ზომბს ცოტა ბევრი გაზები ქონდა დაგროვებული. ეტყობოდა. ვაიმე! ვა, გამოვიდა. ვა, ეს რა მაგარი სეტი. V8 გავხსნათ. ე, საათი, აა, 19. იო. აუ, რა მალე ღამდება, ბიჭო. რო არის? შოტგანი, მოდი მოგცე, ძალიან მაგარი არის. აიღე შოტგანი. არა, ნაიფი არა. ნაიფი არ მინდა. წავედით სახლში. შოტგანი სად არის? ვერ ავიღე. რა ვერ აიღე, ბიჭო? ისთვის დაგიგე. არ ვიცი, გაქრა. წამო, წამო სახლში. გავიქცეთ, გავიქცეთ, გავიქცეთ. მოდი, რადგან პირველი ვიდეოა, ძალიან ბევრი არის 50 დღე, თან არ ვიცოდით როგორ რა უნდა გაგვეკეთებინა, რა სიტყვები ლუეზი? ხო, 20 დღეზე ავიდეთ, ან 15-ზე და თუ მოეწონებათ, ერთი 50 დღეზე ავიდეთ რა. ხო რა, 15 დღეზე ავიდეთ და შემდგომ გავასრულებთ ვიდეო. უკვე ძალიან იძლევა და ვა, აქედანაც გვიტევენ, ე. ვა, აქ რა მაგარია. 150 ტყვია მაქვს მედიუმი. დავი, ხო? აბა ჰოპ, 10 დღე, ვა, ჰოპ, ვა, ჰოპ, ვა, კაცო. აბა კარიდან მოგვიწევს შესვლა. როგორი ცუდია რომ ჩემი სკინი არა ჩანს. ეს გრენეიდი და ფლეშლაითი უნდა გავტესტო, აბა მოდი ერთი. მერე რო წავალ. რაღაც ჩემზე უნდა გატესტო. მოდი, ჰა, გავტესტო შენზე. ოპა. რა მაგარი იყო. რა ფეიერვერკი. აი წავედი რამე. შენ რა რეფლექსები გაქვს ამ კარების დაკეტვაზე? სხვადასხვა თამაშებში გავარდება ხოლმე და ეგრევე კარები ჩაკეტილია. არა. რეფლექს. რეფლექს. აქ შევიაროთ და რესტოკებული რაღაცები ვნახოთ. ხო, აქ გავლუცე და აღარ რესტოკდება ვერ გავიგე მენა. ყველა ადგილი ერთ და იგივე გავს. რა ხდება? როგორ გამოხდნენ ზომბები? აა, უცბად გამოხდნენ საიდაღაც. წამოვშლიდე. რას აკეთებ რო? დაიცა ეს უნდა ავაფეთქო ორი წამი არ მოკლეს. აა, დააკლა პროსტა. ბიჭო, უნდა გავადიდოთ ეს ადგილი, თორე უკვე ყველაფერი გავლუცეთ ამ ადგილას. ო, ამიტომაც ო. ეს ბანდაჯები რა გვინდა? აი, ვერავინ ვერ გვალოვებს მაინც. ბიჭო, იზი თამაში არის, არა? ეხლა 10 დღეზე ვართ, რავი. ძალიან ძნელიც არ არის და შემდეგზე რა მოხდება არ ვიცი. ვახ, რატო არ ახდება? პრინციპი. ოხ, თქვენი. ეს დიდია თუ მეჩვენება. ერთი ეს გავტესტოთ ზომბებზე. მოდი ჯერ, სადაა ფლეშლაითი ხო ავიღე? თუ არა მე დაიცა არ მოკლა, არ მოკლა. რაზე მოკალი ხო გითხარი არ მოკლა მე. ვაიმე შია. აუ, გადაგარტყავ თავზე ანუ. ეგე რა მოუვიდეთ. უ რა უფენი მინა. წამო სახლში. აუ მანქანა რო იყოს ამ თამაშში მაგრად გაასწორებს. არა? ეს უნდა იყოს, ალბათ ცეცხლი რო გაძლიერდება და ის ალბათ იქნება. შელას ამოები ავიღებ. ვაიმე, რამდენი არიან? გავიხედე უკან და გამიჩნდა. კიდევ ერთი შემოტევა. არა, აზრი არ აქვს. წეღან ავედი და ჩამოვხდი უკან. ეხლა დავკრაფტო. იმ სახლში ვერავინ ხელს ვერ დაგვაკარებს, ე? გარეთ ხოცავთ ადვილად და ეს ბუსტ პადი ალბათ გასწრაფებს. ელექტრიკ ღობე, ბიჭო, ნახე რა მაგარია, შეეხებიან და ალბათ ხვდებიან უეჭველი. სად გეჩქარება? დაიც დააცადე. ბიჭო, first person-ით რა მაგარია, ე? First person-ით ნახე აბა. აი ეს ის კლავს. იცი? ეს ერთხელი რაზე მიჩანს. რაო? რაღაცა ჩამოვარდა, ე. Check out იუმააპოლა, აბა სად ვნახოთ აქ? ოხ, ეს Blood Moon ხო შეგვეშინდა. წინაზეც იყო Blood Moon და ვერაფერიც ვერ დაგვაკლო. ბიჭო, აქ რა არის? ტყვიებია თუ? აა, მაღაზიაა და ყველაფერი იყიდება. ეს სკრაპ მეტალი, საჭმელი. ჩანთა არ არის. არის. ყველაფერი დავყარე. ერთიც ვერ დამარტყა, ისე მოვკალი და რა ვიცი, იმდენი ბანდაჟები არის ამ თამაშში. ვის რაც უნდა. ე, ეს რა შემასხა, მოდი აქ შენაკლო. აა, შეგასხა კი არა, შეგაფუქა. რა ტიპის ზომბები არიან? ბიჭო, იარაღით ვერ ამტვრევ როგორც ჩანს, აი იმ რაღაც ყუთებს. მაინც და მაინც, ოპა, ტყვიები გაიჩნდა. ვაიმე. მოდი აქა. დაიტახე. არა, არა. ბიჭო, ეს დიდი ზომბი. ლოტო. ბევრი შექუჩდნენ და დავაყრე ამათ. აა, წითელი თვალები აქვთ ამ Blood Moon-ზე, ალბათ უფრო დიდი HP. არა. მოდით, მოდით, baby. ჯაპან. HP ვიყავი, ბიჭო, მერე ვიდეოში ნახავ. ბიჭო, რამდენი არიან? აქ მოიყვანე. აი, რა მოგივიდა? გაკეთე. დავშლი, დავშლი. ვა, 30 ჯემი შემიგროვდა. და დავიშილო. ეს გრენეიდები და მოლოტოვები რისთვისა გვაქვს? მოდი თქვენი. მოკლედ მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით. დიახ, დიახ. უკვე ავედით 14 დღეზე. ჩონჩხიტოს არხი გამოიწერეთ, ლინკი აღწერაში იქნება. და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო ამ თამაშზე, დაგვიწერეთ კომენტარებში და გავაგრძელებთ. აბა ნახვამდის. დიახ მეგობრებო, აბა ნახვამდის.